ამ ზღვარსა მუხრანისა სარო ვეგდეთ მე და ხივჩაღი ის როცის ძლევ და მენაც არო ვეყარენი პირჭაღმი ცოლი რო სხვაგან წავიდა რო გახდა დუშმანისია ემაგით ძალმიცემული ხივჩაღი წამოიწია მე რომ ის მკვდარი მეგონა ის თურმე არ მომკვდარიყო შორით მიმზერდა ფიქრობდა იქნება დროდან გარიყო და როცა ჟამი იგულა რომ ვარდა ხმალმოღერებით ური კი აღარა მთხოვა ური ისედაც მისია ღვინო კი აღარა მთხოვა ღვინო ისედაც მისია წყალი კი აღარა მთხოვა წყალი ისედაც მისია ცოლი კი აღარა მთხოვა ღმერთმა გაიგოს ვისია მამული მთხოვა ვერ მივე ის ჩემი წინა პრისია შემო მიტია ყივჩაღმა ჯიქურ და ჯიქურ მიტია ვახ თუ მამული მას დარჩეს მე გავხდე საძრახისია იმედი მრჩება ღმერთისა თან ჩემი პაპებისია.